სამოთხეს გარკავს ცოდველი სული და შემოდგომი შეარხის ფოთლებს. ოდესღაც სივრცეს დავტოვებ მგონი და დამედება ყვავილის ფონი. მოკვდები ჩუმად შუა ღამისას, ვერავინ ნახავს თვალებს და მიას. გადავეცემი სიკვდილის ლანდებს, ჩუმად დავხუჭავ სევდიან თვალებს. გავქრები ყველა როგორც მირაში და მსგავსები გაყინულ სპეტაკს და აირევა ჩემში ფერები, გაიყინება შუბლზე ხელები, დარჩები ჩუმი მე და ღალუი, დარჩები ფიქრში როგორც სიზმარი, როგორც პირ